მოგესალმებით, ჯორჯია გეიმერი. დღეს მე გადავიღებ, ანუ სამს ჩემ მეგობართან ერთად, დაჩთან და დავიწყოთ. მოგესალმებით მეგობრებო. გვეყო ეს სულელე. კაი, მოდით დავიწყოთ, დაჯექი მოდოზე. რითი დავიწყოთ? მერით. დამელოდე. ან და ჯერ მოდი ბანკით. კარგი, წავიდეთ. ბანკით მერე ლესოპილდის შენობა და არა, ბანკით მერე მერია, მერე ლესოპილდის შენობა, მერე FBI და მერე არმია. ანუ აქედან შეგვიძლია ფული შევიტანოთ და გამოვიტანოთ. ასევე ბიზნესის ანგარი ისე. ზემოთ არის ბანკი, ბანკისაცავი, იყიდით ბომბს, დადებთ, ესეთ ბომბი არის დადება და გამოსვლა. კაი, გამოვალ. აჰა, გამოვედი. მე კი ბანკში არაფერი არაა დაჯექი. ეხლა წავიდეთ ლესოპილდის შენობა. აუცილებლად განახებთ ზემოდან ლოს-სანტოსს. ხო. როგორი არის? და ვახ. გავიკედე. ზოგ სერვერზე მეგობრებო, აი იქედანაც არის შესასვლელი, მაგრამ ამ სერვერზე სამწუხაროდ არაა. ხო. და ეს არის იასნა ქართული სერვერი. ხო, ქართული სერვერია ეს. კაი, წავიდეთ ეხა. ეხლა წავიდეთ მერიაში? თუ FBI? არა, მოდი მერია. FBI ბაზაზე. კაი. ოპ. ოპა. ნუ ჩვენ პოლიციელები გავხდით. პოლიციელები გავხდით, რათა განახოთ FBI-ის, არმიის და სხვა ბაზები. ხო, შიგნიდან რო განახოთ. როცა დაუმთავრებთ government ფრაქციის ბაზების ნახვას, აუცილებლად გამოვალთ, რადგან არ მიყვარს პოლიცია. აი NBI. აი ესაა ჩეტაჰი, აი განახებთ. აი ეს ჩეტაჰი არის მაგათი, ძალიან სწრაფი ჩეტაჰია. ეს სულთანი და ეს ჯიპი. ჯიპი. ზემოთ კიდევ ვერტალიოტია, ესეც რა. შეგეთ ბევრი არაფერი არაა საინტერესო და მოდი მაინც ვნახოთ, აბა. კაი, ძალიან დიდია ის. ძალიან დიდია. ნახეთ რა დიდია, უდიდესი. წამეთ აქ წავიდეთ. ნუ აქ საინტერესო მართლაც არაფერია. აქ არის, აქ დაჯდებიან, იძიებენ საქმეს. ეგრეთ წოდებულ ე მეს მეს. მოემზადო სიკვდილისთვის ხო და. წამო არ ესრულო, არ ესრულო. ხო დავანებოთ. წამოდი. არ მოგვკლავთო. წამოდი. აი მეგობრებო, აქ არის, აი მეცა კომანდერი, აქ არის კომანდერის ის კაბინეტი. და აქ? აქ არის ბრიენი. ესე იგი, თუ რა ქვია იმას? თუ აქ არის chief? Chief აქ უფროსის. ხო. წამოდი ეხლა. ბიჭო, იმას რა ქვია, კრებასაო თუ ატარებენ რაღაცას. კრება? კრებას წავიდეთ. ხო, რა შეხვედრის პუნქტი რა რაღაც რა. ბევრ საბჭოს იძლიებენ და წავიდეთ, ხო? სად ხარ? წამოდი აქეთ. სად ხარ? აქეთ. აჰა. წავედით. ე, კვლავ? ე, მკლავენ, მკლავენ. წამოდი, გამოიქეც, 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 მალე. მალე. ვახ, მომკლეს. მოკლეს, არა უშავს. არა უშავს მეგობრებო. არა უშავს. აგისნ. კაი, არა უშავს, ახლოს გავჩნდები. ახლოს გაჩნდები და მე მოგაკითხავ, ესეც FBI-ის ბაზა ხო დავათვალიერეთ მაინც. ხო, და აი იქ მოდი მერიასთან. და მეგობრებო, ზემოთ აქვს ის ერთადერთი ვერტალიოტი მოვერიკე. მერიასთან ვარ მე. აი მეც მოვედი. კაი, შიგნით შემოდი. საით ე? წავედით. კი მესე მეგობრებო მოტოთი ავდივარ. ჭკვიანი. და აი შევიდეთ. მერია საინტერესოა. ო, მერია მართლაც რომ საინტერესოა. აქ არის თათბირი. თათბირი რა, სტუმრები დაელოდებიან ხოლმე მერს, როცა არ იცლება. ან ვიცე-მერს. და აქ არის აი კომპიუტერი, როგორც FBI-ს ბაზაზე იყო. და წავიდეთ აი აქეთ. წამო სოსო. წამო, ეხლა დაგათვალიერებინებთ აქ. სულ აქ შეგვიძლია ეს ცეცხლი ავიღოთ. მოიცე, მოიცე. ხო, გარეთ ხო? აი აქ. და ანუ აქ ლიცენზიები, აქ ლიცენზია რო ვიყიდოთ. და აქ მართვის მოწმობა დაიწყო. და აქ სამუშაოები, აი აქ. მართლ მოწმობაზე. აქ შეგვიძლია ბიზნესები ვიყიდოთ, აი ამ მწვანესთან დავდგებით, აი სოსო ერთადერთი და ანახე. აი ნახეთ. ალჰაბადრა. ალჰამბრა. რანაირა. ეს ტუალეტი? რა? ტუალეტი იყო. წავედი მეორე სართულზე. წამოდი. მოდიხარ? კი. არ გაინძრე. უი, თოფი აღარ მაქვს. ისე არ ვუნები, არ გაინძრებ, ამ დროს არ გაინძრებ. კაი, აქ შემოდი. აი. აი ეგეთ მეგობრებო, ვნახოთ რეები გველოდებაო. აი ეგეთკენ არის აქ ბევრი ადამიანი დასება ხო. და კომპიუტერებს აკონტროლებენ. აქ ვერ აქ არაფერი. აქ, აი აქ. აი აქაც იგივეა. დარიელი ოთახია. აქ ხალხი ამოყავს მეს და აქ ანაწილებს ხოლმე ხალხს. ა. აი ეგეთკენაც რაღაცა ძველია. აქეთ იყავი აქეთ? კი, ვიყავი. აქ არაფერი არა აქეთ. წავედით. წავედით ახლა განახებთ ჩვენ სად უნდა გამოიგზავნოთ ჩვენ წყობა. იარაღს თავიდანვე გადგეთ. რა არა? აქ არაფერი არაა დიდი. ოპა. და აი აქ, აი აქ, აი აქ. ხო, აი დადგებით და შეიცვლით. წავედით ახლა სოსო. და წავედით ახლა გარეთ. დავათვალიერებინოთ ლსპ. ბიჭო, ბოლო სართული? ბოლო სართული, სულ დამავიწყდა პროექტი. პროექტი სულ დამავიწყდა მეგობრებო დიდი ვერიშით. პროექტი, ლოს სანტოსის პროექტი, ეს რამ დამავიწყდა. აქეთკენ ე? აქაც არის რაღაც. კიდე ზემოთ, აქეთკენაა, კაი. ხო, იქ არაფერია. აი, მეგობრებო, როგორ მოჩანს პროექტი, იქ თითქმის იგივეა. უყურეთ, თითქმის დავანგრევ ისეთი ლამაზია თოვლში. გაკეთებული თოვლში, ნახეთ. ეს არის ლოს სანტოსის GTA-ის პროექტი. როგორია მეგობრებო? ნახე ჩემი კაცი როგორ უყურებს თვითონ. დაღლილია არა და. წავედით. წავედით, წავედით. ნუ, იქ დაბლა არაფერი იყოს. პროექტი, აქ ისევ პროექტია. ო, ნახაზი. ოღონდ პროექტის ნახაზი. და აქეთ კიდე აწყობენ. აქეთ დაუსრულებელი პროექტია, აქეთ კიდე დასრულებული. დაბლა იქ საინტერესო არაფერია. მდგომარეები და არაფერი აქ. აქ საინტერესო არაფერია, დაბლა იქ რო ვიყავით. და წავედით. წავედით ხო? კი. წავედით, ალე, ჰოპ. ოპა. ოპა. ჩვენი მანქანა ეხლა გამქრალი იქნება, მაგრამ ლსპ-ს შენობა აყვია, ხო? ხო. და წავედით. წავედით, წავედით და წავედით. ოპა. ეხლა წავალთ მეგობრებო, ჩვენ მავერიკით. ესე იგი, მავერიკი მეგობრებო არის ვერტალიოტი. წავედით. დაიღალე, მოიცა ჩემი კაცი. ჩვენ ხა. სოსო მე შენ მოგკლავ, არ გაგიუნდობ. ეხა ბიჭო, ვის არ დაი ოუ! წამში იღლება. იმიტომ ცოტა დიდი ხანი უნდა აცალო. ბიჭო, ბიჭო, ბიჭო! კვდები! არ მითხარი არ გაგინდობთ ხო და რა. შევიდოთ და დავათვალიეროთ. აი მივედით. შემოდი. აქ მეგობრებო ტარდება მიღება, აქ დგება კაცი და იქ დგებიან. შევიდეთ ეხა აქეთ. აქეთ არის ფორმა, ფორმები, აი დასახლდა იქ ხელი. აი ფორმას და აქეთ აი როცა აი ეხლა კაი ცხელა, აქეთ წახვალ, შხაპს მიიღებ რამე რომ მე მერე კიდე ფორმას გამოიცვლი რა. ხვდები სოსო? ხო. აქეთ არაფერი, აქეთ მონაცემებია მარტო, მეტი არაფერი არა აქეთ. ხო. და აქეთ არის ციხის ფონდი რაღაც. ოღონდ ეს არაფერი არა, აქ არავინ არ ჯდება და სხვა ციხე არის, იმასაც განახებთ. წავედით სოსო? მოიცა და ერთად. ეს ამო გარეთ გავიდე ძმა. მოდი გარეთ. დაველოდე. გარეთ მოდი ერთ მანქანას მოვაყენებ რა. აჰა, მოვედი. მოდი. შენ გარეთ გამოხვედი? კაი, კაი. აქეთ წამოდი, გარაჟისკენ წამოდი, გაიგე, გარაჟისკენ. გარაჟის საით არის კაცო გარაჟი აქ? აი ეგეთკენ, უკან. უკან. მეც თვითმფრინავით უნდა წავიდეთ. ა, თვითმფრინავით? მე წაუყვან. შენ არ იცი ახლა ტარება. როგორ არ ვიცი? მამას უნდა მიანო რა. მიდი დაჯეძმა. უკან. ვერ დაჯდა ის ვერ მოასწრო ჰა ჰა. What? ა, ის სხვას უნდოდა დაჯდომა. უი, მეთქი მე ვერ დავჯექი. ეხა რა ვქნათ? რა დავათვალიერებინოთ? ა, ეხლა აუცილებლად ციხე და იცი ციხე საითკენ იყო? კაი, მერე მაფიები. აი აი მერე მაფიები. აუცილებლად მაფიები, ბანდები, ეუ რამდენი გვაქვს მეგობრებო, სასათვალიერებელი. ძალიან ბევრიც არ არის. არა, რა არა. არ გაეცე, არ გაეცე, აქ, აქ. გადადი. აი ეს არის თვითმფრინავი. ე, პარაშუტი მეკეთა, ნახე რა მინდოდა. დაჯექი. გავჯდე? ეხა ბიჭო! წინ დავჯდები. დავაი. აი ეს არის ციხე. არა, არა, ვაი, ვაი, ვაი. ვაი, ფეთქდება, სულ გადმოხდი, What? მე გადავრჩი. მეც. მე მოკვდი. მოკვდი? ხო. მე გადავრჩი. რა ბედი გაქვს? მოვალ კაცო, ვერ გადაყვანი. ეხა აქედან როგორ ამოვიდე კაცო? დაიცა მანდი ყოლ კაცო. მოვალ. ციხე. ეხა ციხეში შენა. ნერვებს არ ვამშლი, ისევ ვერტალიოტის ვატა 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 ჩაგდე. რასო, ვერტალიოტის მოდივარ ისევ. მიდი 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 მიდი. ო არა არა. და ბიჭო, ჩემზე მაგარი პილოტი არავინ არაა. ოპა ოპა ჩაგდე. მე კალათბურთს ვთამაშობ, შენ ნუ გეშინია. მიდი მიდი მიდი, ოპა ჩავტენე. მეგობრებო, ვაქვს 20 კაცისაო, 50. ისროლე? ოპა ჩავაგდე. დაიცა ერთი აქ ჩამოჩდე, დაიცა ერთი წუთი კარგად დავსვა ეხლა. წეღებს უნდა დავსვი რა რაღაცა რა და ვახ, ვიმალები პირდაპირ. ჩემი ვერ დავსვი თქვენი. რაც უნდა ხეს რომ ადგილია მეხო. აქ ხო? იას. შო აქ ვაჩვენებ, მაგრამ რა უნდა მეჩვენებინა? არა! შო დავჯექი ძლივს, იეს. წავედი აი მეგობრებო, ეს არის ციხე. აქ რა უნდა აჩვენო კაცო? დიდი არაფერი, ეს არის ციხე და პროსტა. აქ შევსებით და ციხეა. ხო, ციხე უნდა მეჩვენებინა. მორჩა. აქ. ეხლა წავიდეთ სად? მაფიები. მაფიები? ნუ ჯერ ჩემ მანქანა ავიღეთ. არა, მაფიები. არა, მოდი ჯერ პარაშუტზე გადმოვხდეთ და ჩემი მანქანაც ავიღოთ. დავაი, გადმოვხდეთ? რითი უნდა ვეშალო პარაშუტი? პარაშუტი იმით, თუ არ ვცდები ერთ თუ ან ერთი ან კიდე მაუსის ღილაკით. კაი, ორივეს ვცდი. ერთი, ორი, ორი, არა, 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 არა. ერთი, ორი, სამი, წავიდა. რითი გაშალე? მაუსის ღილაკით. ხო, მაუსის ღილაკით. აუ, ესე ადრე არ უნდა გამეშალა. მეც ადრე გავშალე, მაგრამ ვერ მივიღე. ეხლა ჰავაში რომ მომკლავს და გავგიზდები. მოდი ხარ ბიჭო, აი ასე რომ დაეშვები იმაზე. სპეცოპერაციაზე. ხო იცი რაცაა სპეცოპერაცია? კი. ოხ, სახლზე ვეშვები. ეგრევე ჩემ სახლში, ეგრევე, აი ეგრევე. აჰა, მეც დავეშვები ჩემ სახლში. მოდი დადი ძმა. დადი, აბა სად ხარ? როგორ დავკეტო ეხა? რა როგორ უნდა დაჯდე ჯერ. მოდი დაჯე ძმა. კაი, წავიდეთ მაფიებთან. იასნა. ნახე ეს ვერტალიოტი სადაა. დავუწყებთ რუსიან მაფიათი. კარგი. არა, არა, მოდი ლცნ. ლა კოსა ნოსტრა. ჩინური მაფიით ხო არ დავიწყოთ? ნე შუაშია. კაი. ნუ აქ სულ არის სამი მაფია, ჩინური მაფია, რუსული ესე იგი იაკუზა, ლა კოსა ნოსტრა, იგი ვერ იცნობ, ესე იგი რუსული მაფია და მესამე რომელია კაცო? ლა კოსა ნოსტრა. ხო. კაი, ესე მოვჭერით გზა. აჰა, და აი მივედით. აი ეს ამ მეგობრებო მათი მანქანები ნახე. მაგრებია, ძალიან კარგია. რა ესე ხდება? ესე. და ეხლა ავიდეთ აი აქეთ ზემოთ. და ნახოთ ბაზები, ბაზა შეგნით როგორაა. ყველა ბაზა ერთი და იგივეა შეგნით. გადმოვხდი. მეგობრებო, ამიტომ ყველა ბაზა შეგნით ერთი და იგივეა და აღარ დაგათვალიერებინებთ ყველა ბაზას. ხო, მარტო ეს ვნახოთ. აი აქ. აქ აუზია რამე, რომ ეგ რა ხდები, იჭყუპალავებ და ამოხვდი რა. მოხდები ახლა რა პონტია სო. კი. ამოვედით. ეხლა აქეთ წავიდეთ. აქეთ არაფერია. აქ სიბნელეა. აი აქაა და აქედან ვიღებთ აი ამას. თქვენ არ ხართ მაფიის წევრი, კი არ ახს აიღებთ? აი აქ არის სავარჯიშო. გამოდი სოსო. და აქ რავ, ბარი, თოფი უნდა აიღო. აა, თოფების ასაღები. და აქ გიწერთ, რომ თქვენ არ ხართ მაფიის წევრი. მაფიის წევრი. წამოდით ახლა სულ ეს იყო მარტო. წამოდი, წავედით. საითაა აქ კაცო აქ გასასვლელი? აქეთ სოსო. ჩემკენ მოდი. აი აქეთ ბოქსი იყო. წამოდი, წამოდი, წამოერთრიო. ხო, წამოდი, წამოდი. წამოდი. შენ ვის უსწრებ, ბიჭო? აჰა. აი მე 100,000 მომიცი? ხო, კიდე მოგცემ თუ გინდა. არ მინდა. აჰა, აი აქ შევიდეთ. სოსო მეგობრებო რა. საჯექი. სოსო! კაი, ჰა, უკან დავიქცევ. ე, გადმოვიდა. აიმე, გამანებეთ ეგ. გადმოვიდა. აუ, სულ ჩაიკეტა. ხო, აი ჩავჯდეთ. გთი უნდა ჩავჯდეთ თუ გვინდა რომ ის არ გადავაქცეთ მანქანიდან. აი ხელფასი დამერიცხა. ეს დამერიცხა მეგობრებო. 24993 მე. ეგ რა ქენი? გადავრჩით. ეხლა წავიდეთ განახებთ ჩინურ მაფიას, იგივე იაკუზა. ხო და შენთან არ დაგათვალიერებინებთ. ო რა მოვაცვრე დაინახე? ხო. ნუ ანუ მანქანიდანაც შეგვიძლია დაგანახოთ ეს ყველაფერი. და ამიტომ მანქანიდან აღარ გადავალთ. ხო, რადგან შიგნიდან იგივეა, ხო გითხარით. ნუ აქ კაზინო, არა ეს კაზინო არ არის. კაზინოც არის მეგობრებო, მაგაზე არ იდართოთ თქვენ და მაგასაც განახებთ. სად არის, როგორია? აი ესა ლცნ, ეგრეთ წოდებული ლცნ. აი იქ თვითმფრინავით უყენიათ თუ ხედავთ. აი იქეთ როგორც ვიღაც ამის წევრმა გადააგდო და ვსო, ეს სხვა ლცნც. ო ეს ამათი მანქანები მაგარია. და წავიდეთ ბოლო ბაზა. ბოლო ბაზა რაზე? მაფია. ა მაფიის კი. ცოტა რუსული მაფია. ეგ ძალიან ნელია. რუსებს რუსების რა დრიფტი ჩემოვედი ვიდეო შენ დანახო სოსო. ვიცი ხო, დავინახე. აი ნუ რუსების მაფიას ერთი მინუსი აქვთ, არ აქვთ ვერტალიოტი. ვერტალიოტი არ ყავთ სამწუხაროდ. მაგრამ დანარჩენი კაია. და პატარა ისაა ბაზა. აი სასახლე მეგობრებო, ლეუზე პირველივე სასახლე. ეს არის Widewood-ი. Winewood. ხო. Winewood. ისე არის ჰოლივუდი. რა ჰოლივუდი ბიჭო? არა, ისე ხო, ეს აი მაგათ მანქანა. მეგობრებო, თქვენ შეგიძლიათ რომ იყიდოთ ბიზნესი და ამ ბიზნესის ყიდვის შემდეგ თქვენ ბიზნესს დაიპყრობს რუსიან მაფია ან რომელიმე ამ სამიდან რომელიმე მაფია. ხო. და რა ეს იქნება იმის ხელში, მაგრამ თქვენი ბიზნესი იქნება, თქვენ გააკონტროლეთ, მაგრამ იმათ ექნებათ ჩაბარებული რა. დაპყრობილი იმათ ექნებათ. ოი, ოი. ეხლა წავიდეთ განახებთ ვინმე არმიის ბაზას. რისი? არმია. აა. ესე იგი ჯარისკაცების. ხო რა. ჯარისკაცები სადაც არიან. ოხ. მეგობრებო, 1%-ზე მაქვს მდგომარეობა ძრავა, ამიტომ სასწრაფოდ უნდა გავაკეთოთ. ძრავა. ვიპოვოთ. ტუნინგთან უნდა მივიდე, ტუნინგ სისტემასთან. და განახებთ ლივ ტუნინგ სისტემა სად არის. ვაიმე, მგონი ვერ მივალთ. მივალთ კაცო. ბენზინი რამდენი გაქვს? ბენზინი მაქვს. ეს ის აქვე ჩავასხამ რო არ მქონდეს. და შეაკეთე კიდეც მანქანა. ოახ, აგ ჩამიქრა ძრავა. როცა პროცენტი არ გაქვს, ძრავა გიქრება ხოლმე რა. ხო. აქე წავიდეთ. ძალში აქეთ. მატარებლის ლიანდაგებს მივუყვებოდით. არა! ნახე მაინც. და აი ეგ ავიდეთ ეხლა. და იცი ელეგანტურად ავიდეთ ეხლა ჰიდრაოლიკა ჩავრთოთ და ავიდეთ. რო ვერ ახვიდე. მაინც წავიდა. ნუ აქ ფერის შეცვლაც შეიძლება. მოტორის შეკეთება. ძლივ საერთოდ შევაკეთე. მე მანქანის შეკეთება. დიახ. აი, შევაკეთე მანქანაც. რაც რა ვიცი. ხო, ეხა წავიდეთ არმია ვნახოთ. ნუ აქ აეროპორტიც არის, მაგრამ სამწუხაროდ არ შეგვიძლია რომ ვისარგებლოთ. აქედან რო შევალთ. პოლიცია ვარ და ვერ ვარ, ეს რა პონტია. აქეთ იმედია ჩაკეტილია რა არა. აჰა, შევედით. აი მეგობრებო. ჩვენს სანიშნაო მანქანები აქვთ. ნუ სულ ესეთები. და სულ ყველა ჰამერები ყავთ, აი ეს ჰამერები და მარტო აი ეს ერთადერთი ვერტალიოტი ყავთ. ამ ქვეყანაში. მაგრამ რა გინდა, კაი ვერტალიოტია, კაი. კი. ბევრი ჩაეტევა. ბევრი ადამიანი. და დავიწყოთ. მეგობრებო, ეხლა ჩვენ გამოვალთ ლსპდ-დან. ეს ასე დაწერე ლიავე, როცა რამე ფრაქციიდან გამოსვლა გინდათ, უნდა დაწეროთ დახმარეთ ხაზი ლიავე. ხო. აი გამოვედით. და ეხლა დაგათვალიერებინებთ ბაზებს. ჩვენ ეხლა იმიტომ გამოვედით, რომ გეტოზე რო ადმინმა დაგვინახოს, ხო. პუნქტი რო ვართ პოლიციელი, ხო. აუცილებლად დაგვადებს ბანკს, ანუ არას. ანუ ესენი არის კუბები, რომლებისთვისაც ესენი ომობენ. აი ბანდები, სულ არის გეტყვით ეხლა რამდენი ბანდა? 100 რაღაც კუბია. 100 რაღაც კვადრატია, მართალია, მაგრამ სულ არის 1 2 3 5, 5, ხო. 5 და ლიდერები არიან ჯერჯერობით მწვანე და ყვითელი. ყველაზე მეტი კუბი აქვთ? კუბი აქვთ მწვანეს და ყვითელს. ვინც ამ კუბებს ყველა იმას აიღებს კვადრატს, მოიგებს. მას ის აიღებს ფულ გეტოს. ფულ გეტო რაში მდგომარეობს? ფულ გეტო არის როცა აი მთელი გეტო შენია რა, მთლიანი გეტო შენია. აი ეს არის ბალასის მანქანები, ეს არის ვარდისფერი ბაჟა, რომელსაც აქვს ვარდისფერი ფერი. ხო. აი ვარდისფერი, ეს ფურგონი საიდანაც შეუძლიათ ფოტოები მოიპარონ და ამ კაჭკაში, კაჭკა, მე ვეძახი კაჭკას. კაჭკა ქვია, მაგრამ კაჭკას ვეძახი, რადგან მილიონობით ადამიანი ეტევა ძალიან ბევრი. წამოდი შიგნითაც ვნახოთ სოსო. აი შიგნით რა ხდება, რა მდგომარეობაა? ვახ, გამოვედი ბოდიშით. აი ესაა შიგნით აქ აბანო. აქ ფორმის გამოცვლა. აქ ფორმის გამოცვლა და აქ ნარკოტიკი, აქ კიდე ფიარმერი, ესე იგი სიცოცხლის მომაკვდაველი. ამ ჩემოდანს აიღებთ თუ ამ ბანდაში ხართ და როცა მოგინდება სიცოცხლის შევსება, დაწერთ ფიარმერი. აი ასე. ხო, აი, აქ დაეწერა. მე დავწერე. და წავედით ახლა ვნახოთ ვაგოს. თუ როგორია ვაგოსი. ხო, ყველაზე პატარა არის ვარდისფერი. აი წეღან ჩვენ რას ვნახეთ? ეხლა ეგ მართლა ვარდისფერები ეგერია? ეხლა წავედით ერთ-ერთ ლიდერთან. ვაგოსთან. ყვითელთან. სასო შენ ანახე რა შეგნით თუ შეიძლება? ხო. და აი ესენია, ამათაც ტაჭკა ყავთ და მანქანები შეცვლილია. ხო. აი ესე მანქანები რა. იგი მე აქ გელოდები. აი შეგნით შევიდეთ. ნუ აქ რაღაცეებია, აქ ჰეალმენი, აქ ლოგინი, აქ რას აკეთებენ არ ვიცი. ეხლა მეგობრებო სერვერზე იმყოფება 33 კაცი. ხო. მეტი არაფერი აქვს ამათ. და ვიდეოს ბოლოს ქვემოთ დაიდება აუცილებლად სერვერის ID. ხო. აი კაცები, 21 კაცი. არა, არა. 34-ია, players 34. ლოგ ჩავკეტოთ. და ვნახოთ შემდეგი ბანდა გროვე. ანუ მწვანე კიდევ ერთი ლიდერი. ნუ ჩვენ მე და დაჩის აქ გვაქვს სახლი. აი მეგობრებო, ეს არის ამათი ბაზა. ხო. აი გადამოვიდეთ. აი. ნუ აქ შეგიძლიათ თქვენ იყიდოთ სახლები, მე და დაჩი მივიყიდეთ. და ვნახოთ ამათი შიგნით ინტერიერი. ხო. და აი შევიდეთ. აი ეს ამათი ოთახი, რავი რაღაცეები აქვთ. ეს არის, არ მახსოვს რა ქვია ამის კაცი. არ მახსოვს რა ვიცი. ავიდეთ მეორე სართულზე. აქ ვერ შევალთ. აი, საწოლი. აქაც ვერ შევალთ. მოდი მალე გამოდი სანამ ჩაღვივ. კაი, გამოვდივარ. და იქით მეტი არაფერია. სასწრაფად. ჰე ბიჭო, რა შუაშია სანამ მოკლეს წავედით. ო! უკვე ჩვენი მოკვლა უნდოდათ, გადმოხტა. აი ჩვენი თვითმფრინავი რო დავსვით. აა ხო. კაი, ეხლა წავიდეთ აი მეგობრებო, აქ შეგიძლიათ ბომბის ყიდვა. აი აქ. შეხვალთ შეგნით და დაწერთ get bomb. და ეხლა წავედით ლურჯებთან. აი ეს არის ამათი ბაზა. რავი რაღაც ფერია. აი ეს ამათი მანქანები. და აქაც შეგვიძლია სახლები ვიყიდოთ. კაი, შევიდეთ ეხლა ამათ შიგნიდან. ხო, აი ამათაც იგივე აქვთ, რაც ვერ დავამახსოვრე, მეორე სართული. ეს არის მეგობრებო ბრიფა. ჩვენ ვნახეთ სულ ბალასი, გროვე, აი ლოგინი. ვაგოსი და რიფა. რიფა ყვითელიც ხო ვნახეთ? ხო. თქვი. და ეხლა ვნახავთ, ვნახავთ, ვნახავთ. აი რაღაც ცისფერიც არის და რა ვიცი რა. მოდი გამოდაჯა. დაჯა სოსო. გავაღე. ვაღიებთ ეხლავე, აჰა. წავედით. წავედით მანქანასაც შევაკეთებ ბარემ. ბოლო ფერი ეხლა. რომელიც არც ისე დიდია. აი შევაკეთეთ მანქანა. და აეროპორტსაც განახებთ თუ გული რომ არ დაგწყდეთ. ხო. აი, იქით მოჩანს. როგორ შევიპარებით, შეგნით. აი, იქით მოჩანს რაღაც ფერი. აი ეგ არის. აი მივედით. ამათაც თითქმის იგივე ისა აქვთ რა ბაზა. აი ამათი მანქანები. მეგობრებო, ეს ფურგონი ყველა სჭირდება, რადგან მოიბარონ მატერიალები საცავიდან, არმის საცავიდან. აი ვნახოთ ახლა შიგნიდან. აი აქ ესენი, ჰეალმენი და გამოსვლა. მეტი არაფერია? აი ეს ოთახი. აქ ვერ შევალთ. რაო, მეტი არაფერი. აი ეს ოთახი. კაი, მეტი არაფერია, ძალიან პატარაა. და ეხლა დავჯდეთ კიდევ. და წავიდეთ აეროპორტში. და დასრულდება ჩვენი ვიდეოც. ხო. ვიდეო. ნუ აქ ძალიან ბევრი სახლია, საღი. აი, აქ შეჯიბრებები არის. და წავედით გადავიბაროთ. ფუ. აი აქ შევოდი. აი აქ შეგიძლიათ დარეგისტრირდეთ რბოლაზე, როცა იქნება რბოლა, მაგრამ ეს ვერ დახურულია, სამწუხაროდ. ხო. და წამოდით აქ ავხტეთ ესე. აქ გადავხტეთ. და ეს არის აეროპორტი. ნახეთ რა მღელას იქცე, ნახეთ, პროსტა ნახეთ. გადახდი. უახ, შემი ძალიან ცოტა სიცოცხლე მაქვს. ნახეთ რა მღელა ტერიტორიაა. და მეგობრებო, ჩვენ აქ დაგემშვიდობებით. ხო, თუ მოგეწონათ ვიდეო დაალაიქეთ და სუბსკრაიბები არ დაგაუწყდათ. აბა ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის.